ერთხელ წმინდა მამა პაისი ოლარუსთან მოვიდა ერთი კაცი, რომელსაც ძალიან უნდოდა საკუთარი თვალით ეხილა წმინდანი, ცოცხლად და ხორცშესხმული. მამამ მას სითბოთი შეხედა და ღიმილით მიუგო. ყველაფერს ნუ დაუჯერებ, რასაც ისმენ. ნუ გააკეთებ ყველაფერს, რაც შეგიძლია. ნუ იტყვი ყველაფერს, რაც იცი. რაც იცი. და ნუ გასცემ ყველაფერს, რაც გაქვს. ასე ესაუბრებოდა ის ადამიანებს, რომლებიც ღრმა პასუხებს ეძებდნენ. მაგრამ არ იცოდნენ, რომ ნამდვილი სიბრძნე სწორედ სიმარტივიდან მოდის. მამა პაისი ოლარუ იყო ძალიან ფრთხილი, ჩუმი და თავმდაბალი ადამიანი. რაც უფრო მალავდა თავს ადამიანებისგან, მით უფრო იზიდავდა ისინი მისკენ.